საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 100-ი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ქვეყანაში ბოლო 24 საათში 4964 ტესტი ჩატარდა. ვირუსს კიდევ 25 ადამიანი ემსხვერპლა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის ინფორმაციით, ქვეყანაში შემთხვევების კლების ტენდენცია დადებითია, თუმცა სიმშვიდის საფუძველი ჯერჯერობით არ არსებობს. საქართველოს ჩვენ დღეს ვართ ახალი 100-ი შემთხვევა. ეს რაღაცა უნდა კარგია, მაგრამ დამშვიდების საფუძველი არ არის, იმიტომ რომ ეს არის 5000 ჩატარებული ტესტიდან მოგესენებათ შაბათ-კვირას. ტესტირების რაოდენობა იკლებს ხოლმე ზოგადად, მიმართვიანობა სამედიცინო დაწესებულებებში, ამიტომ ეს 100-ი შემთხვევა, რა თქმა უნდა, არ არის რეალური ქვეყანაში ინფექციის გავლენა. თუმცა ტენდენცია და ამას ქვემოთ მოგესენებ, ტენდენცია საკმაოდ პოზიტიურია, მაგრამ ეს არავითარი დამცველების საფუძველს არ გვაძლევს, რადგან ევროპაში სიტუაცია დაძაბულია, მიმოსვლა სერიოზულია. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოზე პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვისა და ეკონომიკის სამინისტროებს ქვეყანაში რეგულაციების ეტაპობრივი შემსუბუქების გეგმის შემუშავება დაავალა. ამირან გამყრელიძის თქმით, შეზღუდვების მოხსნა ერთბაშად არ იგეგმება. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი ამბობს, რომ თუ პირბადი სტარების მაჩვენებელი 95%-ს მიაღწევს, ინფიცირების ყოველდღიური შემთხვევები საგრძნობლად შემცირდება. ეტაპობრივი შემსუბუქების გეგმა, ასეთი გეგმა მოხდეს განმავლობაში უნდა შემუშავდეს, რომელიც ვთქვათ, პრინციპში მისი მონახაზები არსებობს, რომ ერთბაშად არ გაიხსნას და ერთბაშად არ მოხდეს შემსუბუქება და ეს იყოს ეგრეთ წოდებული ეტაპობრივი. ანუ ვთქვათ, ორი კვირა ან ერთი კვირა გაიხსნება, რომელიღაც აბიზნესი ან ერთი, ანუ დაკვირვება, შემდგომ რას მოიტანს ეს, რა შედეგს, შემდგომ კიდევ და ამ დადებითობის პროცენტ, ეგრეთ წოდებული მაჩვენებლის და კიდევ რამოდენიმე ინციდენტობის ინდიკატორის და სხვადასხვა ინდიკატორების და მიხედვით მიღებული იქნება გადაწყვეტილება შემდეგ მეორე ეტაპზე, რა შემსუბუქდეს. ჩემი აზრით, ასევე ჩემი პერსონალური მოსაზრებაა, რომ რა თქმა უნდა გახსნის პროცედურები უნდა დაიწყოს სწორედ განათლების. შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნასთან ერთად საკოორდინაციო საბჭო კორონავირუსის ვაქცინაციის გეგმაზეც აქტიურად მსჯელობს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, ვაქცინაციის პროცესი პრეპარატ ფაიზერით დაიწყება და შემდეგ შესაძლოა ქვეყანამ კოვაქსის პლატფორმიდან ასტრაზენეკასთან დაკავშირებით შემოთავაზებაც მიიღოს. თამარ გაბუნია აცხადებს, რომ კოვაქსის პლატფორმისთვის უკვე შეკვეთილია ვაქცინაციის 1,000,000 დოზა, რომელიც მოსახლეობის 20%-ისთვის არის გათვლილი. ეს იყო ბოლობა და ინტერესის გამოხატვის და დადასტურების, რომ ქვეყანას შეუძლია ხვალმე რომ იყოს ხელმისაწვდომი, დაიწყოს ვაქცინაცია ფაიზერის ვაქცინით. ეს კონკრეტული წერილი კოვაქსის პლატფორმაში შეეხება ფაიზერის ვაქცინას, ფაიზერის ვაქცინით იმუნიზაციის დაწყებას პირველ კვარტალში. თუმცა ასევე არ გამოვიცხავთ იმას, რომ შესაძლოა მსგავსი ინტერესი და შემოთავაზება კოვაქსის პლატფორმიდან მივიღოთ პირველ კვარტალშივე AstraZeneca-თი ვაქცინაციის დაწყებასთან მიმართებაში. მთავარია ის, რომ ქვეყანას აქვს მარეგულირებელი მზაობა, ასევე ტექნიკური მზაობა ვაქცინაციის დასაწყებად, ხელი უკვე მომდევნო ორი თვის განმავლობაში, რაც იქნება პირველი ვაქცინის პერიოდში. საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევის გამოვლენიდან დღემდე ვირუსით ინფიცირების 257,915 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა, საიდანაც 294,626 პირი გამოჯამრთელდა. გარდაცვლილია 2,958 ადამიანი. ამ ეტაპზე კარანტინში იმყოფება 460 ადამიანი, კლინიკურ სასტუმროებში 624 მოქალაქე, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 3,660 პირი.